კლინიკატრი მედი ხმაურიანი ქალაქის ცენტრში ადგილი, სადაც ყველა პირობაა შექმნილი თქვენი სიმშვიდისა და კომფორტისთვის. კლინიკა, სადაც ყველა სახის პროცედურა ტარდება ბოლო თაობის ულტრათანამედროვე პრემიუმ კლასის აპარატურით, პროფესიონალი სპეციალისტების მიერ. კლინიკაში ორი მიმართულებაა: სამედიცინო მიმართულება, ეხოსკოპიური ულტრაბგერითი კვლევა, ყველა ორგანოს და სისტემის კვლევა, ლაბორატორიული კვლევა, თმის ღერის რენტგენოსკოპია, 28 მიკროელემენტის განსაზღვრა, მათ შორის ტყვია, ესთეტიკური მიმართულება, დიოდური ეპილაცია, სამსხივიანი უმტკივნეულო მოყინვით, წამწამების დაგრძელება, გახშირება, დაზიანებული წამწამის აღდგენა, სახის რელიეფური კორექცია ინექციით, ფილერი, აპტოსი, მეზოთერაპია, ბოტოქსი, სამკურნალო და რელაქს მასაჟი. სლოგანი: კლინიკა ტრიმედი, თქვენი კომფორტის ზონა. მისამართი: თბილისი, პეკინის 17.